წინასაარჩევნო კამპანია დაასრულა დღეს ლეიბორისტულმა პარტიამ. შეხვედრა ამ მორჩეულებთან შრომის პარტიის ლიდერმა დუშეთში გამართა. მათალაშვილთან ერთად მოსახლეობასთან შეხვედრაზე პარტიის სხვა ლიდერებიც იმყოფებოდნენ. მათ წინასაარჩევნო კამპანია შეაჯამეს და მოსახლეობას თანამგრომისთვის მიღება გადაუხადეს. ვინც 1 ოქტომბერს ხმას მისცემს სააკაშვილთან არსებულ მოძრაობას არის სამშობლოს მოყარალე. ვინც 1 ოქტომბერს ხმას მისცემს ივანიშვილსა და მის ოცნებას არის იუდას მიმდევარი და ვერცხლის მოყარე. ივანიშვილს და სააკაშვილს უკვე გაყოფილი აქვს ხელისუფლება, მათ შორის შემდგარია მოლაპარაკება. ივანიშვილი და ოცნება თანახმად დაიკავოს მეორე ადგილი, რის შედეგადაც პარლამენტში შედიან უსუფაშვილი, ხიდაშელი, ბერძენიშვილი და ყველა ერის მტერი ოცნების სიებით. ის ვინც ხმას მისცემს ნაციონალურ მოძრაობას ან ივანიშვილის ოცნებას, ჩემ ოჯახში ვერც ძლა ჩემო და ვერც იზე, სხვა შემთხვევაში მეწავალ ოჯახში.